კავკასიის უნივერსიტეტის ინოვაციებისა და მეწარმეობის ცენტრის ორგანიზებით კი სტარტაპ პრეაქსელერაციის პროგრამა Unicorns Unit-ის დასკვნითი ღონისძიება გამართა. პროგრამის მიზანი უნივერსიტეტში ტექნოლოგიური სტარტაპების განვითარების ხელშეწყობაა. ღონისძიებაში მონაწილე სტარტაპერთა 5 გუნდმა 10 კვირის განმავლობაში მენტორინგის ინტენსიური სესიები გაიარა. დემო დღეს კი ინდუსტრიის ექსპერტებისა და ინვესტორების წინაშე საკუთარი იდეებით წარსდგნენ, სტუმრების კითხვებს უპასუხეს და ურთიერთობას გაიხმავეს პოტენციურ პარტნიორებთან. ღონისძიების დასასრულს ჟიურის წევრებმა გამარჯვებულები გამოავლინეს და ფულადი ჯილდოც გადასცეს. კავკასიის უნივერსიტეტი იწყებს ტალენტ კამპანიას საქართველოს ინოვაციების, სტარტაპების და ტექნოლოგიების განვითარებაში. ძალიან დიდი რესურსი ჩაიდება, რომ განვითარდეს ეს ფენა ჩვენს ქვეყანაში. Да, это и цеба акедан, а севе Кавказский университетдан, да ჩვენ ვიღებთ ჩვენს ვალდებულებას, რომ დაвихმაროთ ქვეყნის განვითარებას. ჩვენ შევქმნით საერთაშორისო სტანდარტებზე დაფუძნებული სტარტაპ რეაქსელერაციის პროგრამა, რომლის ფარგლებშიც Кавказის უნივერსიტეტის სტუდენტებს, კურსდამთავრებულებს, ადმინისტრაციულ და აკადემიურ პერსონალს ეძლევას შესაძლებლობა, რომ გაიაროს 10 კვირიანი ინტენსიური მენტორინგის სესიები და მიიღოს ის ცოდნა და გამოცდილება, რომელიც მათ ჭირდებათ იმისთვის, რომ იდეის დონიდან პროტოტიპამდე და MVP-მდე მივიდნენ სტარტაპების სფეროში. Ჩვენ ამ პროგრამის ფარგლებში, პირველი ნაკადის ფარგლებში შევარჩიეთ 5 სტარტაპი და ძალიან ვამაყობთ იმით, რომ ეს არის უნივერსიტეტის ისტორიაში პირველი შემთხვევა, როდესაც პრეაქსელერაციის პროგრამა გავაკეთეთ და მინდა წარმატება უსურვო ყველა მონაწილეს ამ პროგრამის. მივიღეთ მონაწილეობა კავკასიის უნივერსიტეტის მიერ ორგანიზებულ აქსელერატორში, Unicorns-ში. გავხდით გამარჯვებულები საბედნიეროდ და მინდა რომ მადლობა გადავხადო კავკასიის უნივერსიტეტს, რადგან ამან მოგცეს საშუალება, რომ მიგვეღო ცოდნა, განვითარება და ასევე კონექციები, რომელიც აქამდე არ ყავდა. მეორე ადგილი დავიკავე დღეს კავკასიის პრეაქსელერატორში და მადლობა გვინდა გადავუხადოთ ყველა ორგანიზატორს, კავკასიის უნივერსიტეტს, სპონსორებს და ყველა იმ მენტორს, რომელმაც ჩვენ საკმაოდ სერიოზული გამოცდილება, ცოდნა და მხარდაჭერა გამოგვიტანა. მივიღეთ ნამდვილად ღირებული მენტორშიფი და ეს ყველა გამოცდილება თავისი მენტორებით ამ ფინალური დემო დღით ვფიქრობ, რომ გამოგვადგება ჩვენი სტარტაპის სრულყოფაში მისაღწევად, ასე ვთქვათ, და აუცილებლად გავაგრძელებთ ამაზე მუშაობას.